ხელი, საიდან იწყებს ადამიანი გამოროტებას, საიდან იწყებს ადამიანი ჯოჯოხეთის გესვლას, ადამიანის ამ ყველაფერს უკმაყოფილობით, უმადურობით. უმადური ადამიანი საფირი ჯოჯოხეთშია. თუ ადამიანმა საკუთარი თავი არ შეცვალა, იწყებს უმადურობით, მე ამის ღირსი ვიყავი და ეს ვერ მივიღე, ეს მინდოდა და ეს არ შემსრულდა, ესე მინდოდა ესე აიყო, იწყებს გამოროტებას, სხვას ხედავს, რომ კარგად არის, თვითონ თავის გულში უკვე შური იბადება და საშინელი შური აქვს და საშინელი ეგოიზმი აქვს ადამიანების მიმართ, ვირჟდება, ბრაზდება, სხვას რომ ხედავს, რომ კარგად. ვიღაცას ხედავს, რომ ვიღაცა წარმატებულია, თვითონ რატო რა წარმატებული და ამაზე ბრაზდება. ვიღაცა ისეა და შენ ამაზე ბრაზდები. შრომა კი არ უნდა, წვალება კი არ უნდა, თვითონაც რომ ესე იწვალოს და იშრომოს ამისთვის. არა, ესე უნდა პირდაპირ მიიღო შრომის გარეშე. და შური იმყროს და უნად გურდება. შური ანადგურებს ადამიანის სულს. აი თქვენ გახსოვთ ხო პირველი ცოდვა? პირველი ცოდვა რაც ადამიანმა ჩაიდინა, ხო? ბატონ ჩაიდინა, არ დაუჯერა ღმერთს, წნება დააგვია. ადამიანებს შორის პროცედურა რაც მოხდა ადამიანებს შორის იყო კვლელობა. ძმა მოკლა, წარმოიდგინე, სად ერთმა ძმამ მოკლა მეორე ძმამ, ის გამ მოკლა მეორე ძმამ. რატო მოკლა ძმამ? კაინმა აბელი მოკლა, წარმოიდგინე. ეცით რატო მოკლა კაინმა აბელი? იმიტომ რომ როდესაც წარმო ფიზინაში კაინს აბელიც ორივე სუდამეტანობს სხვებული ღმერთთან. ორივე საი რაც თვითო ისრომეს წელი ცხოვრება იყვაწეს, ის უნდა მიეწოდებინა ღმერთისთვის. კაინმა დაიზარა რაღაცა გამოარჩია და ყველაზე ძვირფასი კი არ მიართვა ღმერთს. ისე ნაკლული რაღაცა აიყო და მიართვა ღმერთს. ანუ თითი თავისი გული და სული ღმერთთან არ მივიდა. რაღაცა თავის თავს დაუთმო რაღაცა, საკუთარ თავზე იფიქრა, საკუთარ გულზე იფიქრა, საკუთარ მდგომარეობაზე იფიქრა. ახლა ღმერთს მაინც გავიგებს, ახლა რა მოკლა, ახლა ბოლომდე თუ არ შემწირე ღმერთს, ახლა შენი ცხოვრება და ბოლომდე თუ არ მიწევს ღმერთი, ხო მაინც ყველაფერს გაიგებს. რამიშოლობა ღმერთი ხო მოწყალია, ღმერთს არ შეჭირდება ეს ხო და დაწყას ღმერთმა ისედაც. ის ვარ იწვებოდა, ღმერთი ამცობს, წვავდა თავი და მოვიდა. მაინც უნდა დაიწყოს. და რა თქმა უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი, არ ჭირდება ნაკლოვანს მიმართვა ღმერთს. და ესე იგი ნაკლოვანი რაღაცა სწორად მიუტანა ღმერთს. მაგრამ აბელმა მიუტანა ყველაზე ძვირფასი. ყველაზე ფასეული მიუტანა. რაც ყველაზე ძვირფასი ჰქონდა აბელს, ეს ყველაფერი შეარჩია და ღმერთს მიუძღვნა ყველაზე ძვირფასი მან. თავისი ცხოვრება, ყველაფერი, თავისი გული, სული შესაძლოა მიუტანა ღმერთს. და ღმერთმა ეს ყველაფერი აბელისგან შეიწირა და კაინისგან ეს არ შეიწირა. და ნახეთ კაინი რას აკეთებს. იმის მაგივრად რომ კაინმა შეიძლება შეძლებარიობა რომ ღმერთო მე შეესე არ მოგეკეცი. მე სანდარა მოვიკეცი ღმერთო და მე ესე უნდა მოქცეულიყავი და შენობა ეთქვა ღმერთისთვის. ესეთი რამე კი არ გააკეთა კაინმა. გაბრაზდა საკუთარ ძმაზე, იმისთვის როგორ შეიწირა ღმერთმა და წავიდა და საკუთარი ძმა მოკლა. შურის გამო შეშურდა თავის ძმა, თავისი ცხოვრება კი არ შეცვალა და თავისი ცხოვრების გამოსწორება კი არ დაიწყო. შეშურდა, გამწარდა, გაბრაზდა და იძია შურის საკუთარ ძმაზე და მოკლა საკუთარი ძმა. მან საკუთარი ცხოვრების გამოსწორება არ ისურვა. მან საკუთარი ცხოვრების შეცვლა არ ისურვა. მან საკუთარი ცხოვრება არ შეცვალა. ესე ადამიანის ცხოვრება, ადამიანი წარმოგდგენეთ ჩვენი ციტარი, რამხელა რესურსი გვაქვს ისაგან, რამხელა მოცემული, ამერ დღეს ნახეთ აი გოიზმედით სახარებაში. ვინც იკეთით მოიცემას აუკნა, ღმერთმა უნდა რომ მე შეფისო, ადგილი მაქვსო გამზადებულიო, სამოთხეო ნეთადება სიხარული მაქვსო გამზადებულიო. ეცი რატო მაქვს სამოთხე და სიხარული გამზადებული, იმიტომ რომ მე როცა მშიოდავ, შენო საჭმელი მაჭამეო. მე როცა მწყურადავ, შენო წყალი დამალევინეო. მე როცა სამყურებელში ვიყავიო, შენ სანახავად მოხვედიო იქო. და ეს კაცი ადამიანი ეუბნება ღმერთო, მე შენთან არ მოსვლა, რასო მე შენ არ მინახარ, არც სამყურებელში, არც შენი მინახარ, მე შენ როდის გინახე მე შენ შიერი, როდის გინახე მე შენ სამყურებელში. და ღმერთი ეუბნება, ერთ ადამიანსაც რაც გაუკეთე სიკეთე, ის ყველაფერი მე გავიკეთე. შენ იმიტომ რომ ადამიანებში ხედავდით შენ სახეს ყველა ადამიანში, შენთვის ყველა ადამიანი იყო ღმერთი შვილი. და შენ ამ ადამიანებს ეწეოდი როგორც ღმერთი შვილებს და შენ ზრუნავდი ყველა ადამიანზე, იმიტომ რომ ის ადამიანები ღმერთი შვილიყო და შენი მიდგომა იყო ესეთი ამ ადამიანებთან, როგორც ღმერთი შვილებს ისე ეწეოდი ყველა ადამიანს. ამიტომ მე შენ ეს გაგიცად, იმიტომ რომ მე შენ მე მეწეოდი ეს, როცა შენ ამ ადამიანებს სიკეთეს უკეთებდი, მე მიკეთებდი ამ სიკეთეს. და შენ როცა ადამიანებს ცუდად ეწეოდი, მე მეწეოდი ცუდად. მე მეწევი შენ რო ადამიანს უკეთებ ცუდს, ქშურს, ატყუებ, იპარავ, საშინებას უკეთებ ადამიანს, სიცხარ ადამიანს, ამით მე მეხები ღმერთს, იმიტომ რომ ის ჩემი შვილია და შენ ჩემში ესე არ გამოიქცე ცუდად.
და თუ შენ შეშურებს კარგად მოიხსევი, მე შენ კარგად მოგიხსენ, რომ მე ამ ყველაფერს ხედავ. მე მარტო იმას კი არ ხედავ, შენ გარეგნულ საქციელს, მე შენ ფიქრებს ხედავ, მე შენ სურვილებს ხედავ, მე შენ მოგდობებას ხედავ, მე შენ სიზარმაცებს ხედავ, მე ყველაფერს ხედავ, ღმერთი ვარ და ღმერთი ყველგან ყველაფერს ხედავს.